ძალიან მიხარიარო დღეს ჩვენთან მოგძავდით. უბრალოდ და ხედავ ძალიან საყვარელ ადამიანებს, ჩემს ძალიან ახლო მეგობრებს, ჩემს ახლო მშობლებს. ნინო, შენ არ ამოგიხარ შელოსებაზე? ახლა კი მინდა შემოგთავაზოთ ჩვენი სამრევლო სკოლის, სიონის ეკლესიასთან არსებული სკოლის, გიორგი მთაწმინდელის სახელობის სკოლის, აკადემიური გუნდის საანგარიშო ჩათვლა კონცერტი. მეც არაფერს არ მეთქვი, ახლა კი მოიწყო კონცერტი. ძალიან ჩვენ ასე გადავწყვიტეთ, რომ არ გამოვაცხადებთ დასასრულებთ. ყველასთვის ცნობილ და ძალიან საყვარელ სიმღერებს შევასრულებთ, მართალია არც თანამედროვე კომპოზიტორები და ასევე კლასიკოსები, ლევან ლატიძეს მუხამსინსაძე. ეს ბავშვები გახლავთ ამ სკოლის ორწლიანი ხელშეკრულებით გაფორმებულები რამხრი. ქალბატონ მარინას მინდა აღნიშნო გამელიძე, ჩვენი სასწავლო ნაწილია კულტურის სკოლის მოგზაურები და მინდა აღნიშნო. მუსიკალურ განათლებით არ არიან, თუმცა წელს რამოდენიმე გოგონა ამ სკოლიდან თქვენთან მოუყარე და ჩააბარეს. დანარჩენებს არ აქვთ მუსიკალური განათლება, მაგრამ აი აქ იღებენ ამ მუსიკალურ განათლებას. ძალიან უყვართ ეს გაკვეთილი, იმედიებს ოსმალოს მომგონიყო ირაკლას და მერთმა სამომავლოდ უფრო მეტი წინსვლა და წარმატებები მოაქვეყნოთ. Yeah.
We have
სიმღერებს ასწავლი თქვენ არიან მასწავლებელი ჩვენს ბავშვებს რომ ჩვენ ადამიანის სული შესაძლებლობები და ნიჭი არის უსასრულო და სიმების ბევრი არის იქა და მათ შორის ერთ-ერთი არის პატრიოტული სიმი რომელიც აუცილებლად უნდა შეირხეს ისიც ეს ძალიან მნიშვნელოვანია იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცით
ილია მაგალითად და ჩვენი დიდი წინაპრები როგორ გახდნენ ისეთები, როგორ გახდნენ ბიბლიიდან ვიცით ერთი ესეთი ამბავი, რომ როდესაც ებრაელიერ იყვნენ წლების მანძილზე 400 წელზე მეტი ეგვიპტის მონობაში იყვნენ და მოსემ გამოიყვანა ისინი. მოსე გაზარდა დედა. და პირველი რითიც მოსე გამოჩნდა, ეს იყო სწორედ მისი პატრიოტული გზნობა, იმიტომ რომ ნახა რომ ეგვიპტელმა ებრაელი მოკლა და გამოეკომა გამას და ამით იწყება მოსეს ისტორია. და როდესაც ბავშვები მღერიან საქართველოზე და ესე ეფერებიან ამ თავის სამშობლოს, რომ დედასავით ერთადერთო, ხო? ამ ბავშვებში სწორედ ეს ხდება, რომ მათი პატრიოტული სულის სიმები ირხევა. და მე მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ როდესაც სამშობლოს სიყვარულზე არის საუბარი, ყოველთვის დედა ახსენდება ადამიანს და სამშობლოს ჩვენი დედა სამშობლოა, ხო? ხო და მე მინდა რომ თქვა ესეთი რაღაცა, რომ თქვენ დაინახეთ, რომ ყველა ბავშვი აბსოლუტურად თავის სახელი და გვარით იცის მარიამ მასწავლებელმა და არა მარტო ესენი თაობები გაზარდა მან. მე პირადად ჩვენ სკოლაში ვიყვი, ახლა სხვაგან არ ვიცი და როგორც მწყემსმა თავისი ცხრები ისე იცის ყველა ბავშვი სახელი და გვარი და მასწავლებელი ზოგჯერ უშვილო, მაგრამ 1000 ბავშვი შობელი. ესე არის მარიამ მასწავლებელი. საოცარი დრო არის, აი წლის ბოლო ჩვენ სკოლაში, ესე იგი წლის განმავლობაში არის ჟამი შრომისა. მოდიან პედაგოგები აუდიტორიებში, ხვდებიან ბავშვებს, იქ გარკვეული დრო აქვთ მათ შეხვედრა და წლის ბოლოს გამოდიან, აი როგორც კვერცხიდან რო ნაჯუჯიდან რო ციცილები რო გამოდიან და რო ხედავ და უკვე რო გიხარია რო დაინახე, რაღაც ესეთი დრო არის და დიდი მადლობა მარიამ მასწავლებელს ამ თავისი მუხჩაუხრელი შრომისთვის, იმ დიდი სიყვარულისთვის, რომელიც მას აქვს ჩადებული და იმ დიდი სახმისთვის, რასაც ქვია ბავშვებში პატრიოტული სიმის, ესე იგი შერხევა და გაღვივება ამისთვის და დიდი მადლობა ჩვენს ბავშვებს, დიდი მადლობა მშობლებს, რომლებმაც გამოიჩინეს კეთილგონიერება და ბავშვები მოიყვანეს. ეხა შეიძლება წრეები ბევრია, მაგრამ ამ სკოლაში თქვენ ისით რომ არა მარტო სიმღერას სწავლობენ ბავშვები, არამედ სხვა კიდე ბევრს ასიკეთ და სხვა კიდე სულის მრავალი სიმი ირხევა აქ ჩვენთან მოსული ბავშვების და მთლიანობაში მადლობა ზეცას, მადლობას მინდა გიორგი მთაწმინდელს, რომელიც დიდ სასწაულებს აღასრულებს ჩვენი აი ამ უბრალო ხელებით და თუ შეიძლება მარიამ მასწავლებელო პირადად თქვენ რომ ხელი არის მოქმედების სიმბოლო და მინდა რომ თქვენ ხელს ემთხვევით რომ მადლობა თაობებში ჩადო სამშობლო სიყვარული. დიდი მადლობა და ტაში ბავშვებს. არ გამომჩება, მინდა რომ ავნიშნო. ლუკას უპატარა მომიდა 6 წელს ჩემთან. და ისე თქვა მინდა, თუ დააკვირდით, რომ ყველა ბავშვმა სათითაო თითქმის, მაგრამ გავაურმაგე. დუელში ვამღერე, ტრიო ვამღერე, ოთხნიეთად ვამღერე და აკვირდებოდით, რომ თითქმის ყველა ბავშვმა ვოკალურად შეასრულა რაღაც ერთი თავისი პარტია, ანუ იმღერა. ამით იმის თქვა მინდა, რომ აქ ამ სკოლაში, ანუ ვოკალურად კალიბრებიან, რა თქმა უნდა, გუნდში ყოლხმიანობას ეუფლებიან და მიხარია, რომ აი ამ სკოლაში ვარსებობ დღესაც, რომ მომხდი ადამიანებს 4 საათზე იქნება ვიყავ, მე ფიქრობდი. პირველს ვიწერდი და ჩვენს სიონის ეკლესიის შესასვლელთან უკვე დაუწყიათ მიძინების ხატის ფერწერა და გამიხარდა და ფიქრობდი. შეიძლება ოღონდაც აი აქედან არ წამიყვანო ამ სკოლაში დამტოვებული. ამას ვეხერწებოდი და ალბათ ამისრულებს ამ ნატურას, იმიტომ რომ ეს სკოლა ჩემთვის არის აუწევლად ძალიან დიდი სიყვარულით და დიდი მადლოსილებით მოსილი. მე დიდი მადლობა მინდა ისევ და ისევ გადაუხადო მორჩილად, რომ ზირს ბოლოში ერთი ქალბატონი, რომელმაც გახსნა ეს სკოლა და დირექტორი ბრძანდებოდა გულიკო ერქომაიშვილს, გუშინ ღია გაკვეთილი ჰქონდა, რომელმაც მაზიარა ამ სკოლაში მომიყვანა და მითხრა, რომ თინიკო, მე მინდა რომ მიდიღო ჩვენთან სკოლაში. მადლობა, მადლობა.
ისუშის რომელიც მუხლოდ რეგილი უკვე ისე თელი დღეები, თელი დღის განმავლობაში გამწას ათამზე აქ არის და მუშაობს. მარკამას რომელი ორი სიტყვა, ვეცი პატრი და ბესკარი. მოგესალმებით ყველას, მოწვეულს ხუთებს, შობლებს, ჩვენ საყვარელ და ძალიან დამას ბავშვებს და ჩვენ მოგჩაუხრელ მართაც ერთგულ თინიკო მასწავლებელს. მე მინდა თქვა ასეთი რამ, რომ ჩვენ გვესმის, რა თქმა უნდა, რომ ორი წელი არაფერი არ არის მუსიკის და ასეთი სიმღერების შესასწავლად და ბავშვები იზრდებიან, ყალიბდებიან, ხმას რაღაცნაირად ეცვლებათ, საჭიროა დრო, მაგრამ ჩვენი სკოლა არის სხვა მიმართულების, სტუმრების განსაგონად უფრო მინდა რომ თქვა, ეს სხვა დანიშნულების და ჩვენი მიზანი არის, რომ ამ სკოლაში მოვიდეს რაც შეიძლება მეტი ბავშვი. ამ კაკიდან გამომდინარე ჩვენ გვაქვს ეს ზღვარი ორი წელი, რომ ესენი დავაფთიანოთ, გაუშვათ, შემდეგ ახალი თაობა მოვიდეს, რომ ეზიარონ აი ამ სკოლის მადლს და ამ სკოლის კედლებში მიიღონ ისაც უნდა მიიღონ, მოძღვრების საშუალებით, აი გაგამასწავლებლის საშუალებით, კიდევ თინიკო მასწავლებლის საშუალებით, რომელიც არა მარტო მუსიკალურად ზრდის და ასე იგი აყალიბებს ამ ბავშვებს, არამედ აი მამ აღარ გავმეორდები და მამაოს ვეთანხმები, თითოეული სიმღერის შესწავლის დროს ამ ბავშვებში ხდება ქართული სულის გაღვივება. აი ეს სიმღერები თვითონ არის ისეთი, ეს კლასიკური რეპერტუარი, რომ ბავშვებს ამ კუთხე თავის და უნებურად კვებავს და ესე იგი ზრდის და მე აქ მხოლოდ იმის აღნიშვნა მინდა, რომ თინიკო მასწავლებლის პროფესიონალიზმი და შრომა, მე ვფიქრობ, რომ ასეთ ვარიანტში უფრო ჩანს, ვიდრე 5 წელი რომ ასწავლოს, იმიტომ რომ აი მართლა ძალიან ძნელია 2 წელიწადში ასეთი კონცერტი, ესე იგი აქ ხესა, მე მოდის მოგიხდით, მე დილეტანტი ვარ ამ საქმეში, მაგრამ აი სპეციალისტები გვესწრებით და თქვენ იტყვით ალბათ თქვენ სიტყვას, თუ რამდენად არის შესაძლებელი ასეთ მოკლე დროში აი ასეთი ვოკალური განვითარება ბავშვებისა და ასეთი სიმღერების წარმოჩენა. ეს არის ჩვენი კლასიკაა, ეს სერიოზული სიმღერებია, რომლებსაც სერიოზული მომღერლები ასრულებენ, ხო? და აი პატარა ბავშვებისაგან ასეთი კონცერტი მართლაც არის ღირსშესანიშნავი და ამისათვის უღრმესი მადლობა თინიგო მასწავლებელო. მე ჩვენ ვწედავთ აი არ ვიცი როგორ შრომას, ძალიან დიდ შრომას, ძალიან დიდ, იმიტომ რომ მართლაც ამ ბავშვებს არანაირი მუსიკალური განათლება არ აქვთ და აი აქ ხდება მათი დამუშავება. სასწაულ მოკვედი ხარ ბარიანსა. მადლობა, მართლა ძალიან ძნელია და აი გიფასებთ და რა ვიცი, აი ქეცვიხი თქვენ წინაშე და გილოცავთ ამ წარმატებულ კიდევ ერთ სასწავლო წელს და კიდევ ერთ გამოშვებას და კიდევ მრავალი ასეთი თაობა ჯანმრთელობას გისურვებთ. ის წალობას და კარგად ყოფნას. დიდი მადლობა ყველა. არის თუ მრეფო. აი. ირაკი, ხო არაფერს გვეთქვი ჩემო საყვარელო. ირაკი ახლა ბავშვობიდან მუსიკოსად დაბადებული და რაღაც მისი პედაგოგი პირველი პედაგოგი აგერვის მაიკოლოგი და შემდეგში კიდევ ისეთი პედაგოგები რომელმაც დაზარდეს და ცნობით კონსერვატორიაში მოღვაწეობს, დაამთავრა თეატრალური ინსტიტუტი, დაამთავრა კონსერვატორია, ვოკალის დახვის და არის საოპერო მომღერალი, ჩემი საყვარლესი მეგობარი და მინდა რომ ირაკლი აი ვიცი რომ ძალიან კარგი და მიქცა ეთეორიზე პირველი სურავს რომ გიზდებით და მიყარხართ. საუკეთესო მუსიკოსი ხარ ჩვენ ქალაქში ძალიან თავად სამყაროში ამას ჩემი აღნიშნა შეიძლება თქვენი გერა თქვენი აი ბავშვებზე გადადეს რა თქმა უნდა აუცილებელი პედაგოგთან ძალიან დიდი მშვიდობა იოცავთ და აი მამამაც ისაუბრა და მეც სულ მახსენდება რომ მუსიკა არის ღმერთის საჩუქარი როგორც უნივერსალური ენა სანჯები როცა იყო ე ბაბილონის გოგოლის შენებულობის დროს ენება დაიყო ხო გონი საჩუქრად მაინც დატოვა მუსიკა რომელიც ნებისმიერ წერტილში ადამიანებს გაერთიანებს ყოველთვის იმიტომ რომ არ ჭირდება ამას სიტყვა მუსიკა თვითონ საუბრობს ხოლმე და ყველა ადამიანი ვინც ემსახურება მუსიკას ისე როგორც თქვენ და მე თქვენი მოსწავლეები ეს არის თავისთავად სასწავლო და იოცავთ ყველას და ავის ბედნიერებას გისურვებ და კიდევ ზოგადად ამას დღეს მადლობა Thank you.
ჩემიას მინდა, მინდა ვიდეს ხოლმე ფოტოს პოლის. ვიდეოს მოაკილეს, ხალხი თამაშთან მოგაუძლეს და ჩემი ფოტოგრაფია და ალბათ ვეტყვის. ასევე საბუდო ხელოვნებაში მოგვაწეულობთ და მინდა ვიცხა შორების მრავალი, მრავალი თავა ზრდია მართლა და აი ჯერ მარტო ის, რომ როგორ გვარია საოცარი, რომ მართლა გულთან მიდის ყველაფერი და სათითაოდ აი ყველა ყავს არ მქონია, რომ თვითმასწავლებელს ძალიან არ უყვარდეს და მარტო იმისთვის მოდიოდეს, რომ თუნდაც აი ესეთი სიმღერები შეისწავლოს და გულთან მიიტანოს. მადლობა თქვენ ყველაფრისთვის. და კიდე და კიდე ბევრი ასეთი საყვარელი და ლამაზი თაობა გაგეზარდა. მე მინდა უშუალოდ კოლის ამხანას აღგება და სხვათა შორის დავიწყებდი და აა мама დავიწყე. ჩვენთან სკოლაში ორი ფერი არის ანაგერ ქალაქში თამაგუაძე. ასევე მოვაწეოს უნათიანზე მოვაწეოს კიდევ ვიღაც, მაგრამ ეს ერთადერთი ქალია რომელსაც ძალიან გულისხმიერად შეუძლია ყველა ბავშვთან მისვლა და გაგება და ისეთი კარგი მასწავლებელი უყვარს, რომ მე მახსოვს ცხოვრებულმა რეზოში და შუმა აღნიშნა. ქალაქში ბავშვების გუნდი მხოლოდ და მხოლოდ დაავალეთ მარია ქალაქში. მეც არა. აი ასეთი შესაძლებელი მასწავლებელი ყავს და ჩემი მეგობარია დიდი ხნის მარინა და მინდა რომ გითხრა შენახარს შესანიშნავი პედაგოგი. შესანიშნავი იმისთვის რომ ამ ბავშვებში გაგვე ქართულს ყველასერს და ბავშვობა ხო იცით არის კარგება. სიცოცხლის ბოლომდე ვიყავ ადამიანს. და მიხარია რომ ამ სიმღერებზე ისდები ეს ბავშვების შენი დიდი ვიტყვი ამას, რომ კარგი პედაგოგი ზრდის კარგ ბავშვებს. და მე ხა მინდა რომ ვილაპარაკო ამ ნიჭიერ ბავშვებზე. მიუხედავად იმისა, აქ მეტნაკლებად ვცნობ, 4 ბავშვი დადის მარტო მუსიკალურ სკოლაში და როგორც აღნიშნეთ, ანუ ეს ბავშვები არ გადიან არც ოლფეჯიოს, არც მუსიკის ლიტერატურას და სხვა საგნებს. მიუხედავად ამისა, ესე ლამაზად ყარიბ გერით ორხმაში ამდენი ნაწარმოები ერთდროულად იმღეროს ყველა ბავშვმა, ეს არის ძალიან დიდი ნიჭი და ყველას გილოცავთ ბავშვებო ამ წარმატებას. შესანიშნავი გერით ვერი ხართ, ძალიან მომეწონა და ყველა აქტუალურები ვართ თქვენი დღევანდელი გამოსვლით. დიდი მადლობა თინიკო მასალა. გილოცავთ ბავშვებო, გილოცავთ. მართლაც მნიშვნელოვანი არის ასეთი ქართული სიმღერების პოპულარიზაცია და თინიკო მასწავლებელი ერთადერთია მე მგონი ქალაქში, რომელიც აკეთებს ამ საგუნდო მუსიკისთვის ამ პოპულარიზაციას, ამ სიმღერებს. მინდა რომ ყველას მოგიგოთ. თინიკო, ჯერ შენ გიგოცავ ამ სასწრაფო ჩატე და ასე გამოჩინე შენი თავი. და ბავშვებს დიდი მადლობა, რომ ასე დადიან და სწავლობენ ქართულ სიმღერას. და კიდე მინდა აღნიშნო, რომ იყო კონცერტი სკოლაში და აღნიშნეს, რომ თინიკო არის უნიკალური კონცერტმეისტერი. ამას მე ყველა ძალიან უსაყვარლეს ადამიანს ქალბატონ გულიკო ერთხმარში ხოლო ორი სიტყვით
გვითხრას რა არის. გუში მასკია გაკეთებული ხო და აი ბავშვების ახალწები ისე აღარ შემოჩენილი და გავიგე რომ ძალიან კარგად შეწყვეტს თქვენი გაკეთებული და გაინტერესებს გულყოში მიგვიწევი გოგანა ახლებელი კონდეთ ბედნიერ საქართველოში სიმღერის სული. ბედნიერ საქართველოში. სიმღერო მომდას. კარგი. ძალიან აქტიურად შეგვიძლია დაგაგეზავით. უბრალოდ გიორგი მას, მეგობარო, მეგობარო შეძახიან. ბატონო გიორგი. ხო, ერთი ორი ოდესი. ჩვენს უსაყვარლოს ბავშვებს ძალიან მოგეყვარდეს ჩვენი ბავშვები. მე ძალიან მომიერი ვარ, რომ მომესა შესაძლებლობა აი ამ ბავშვებთან შეხვედრას, სადაც თქვენ აღნიშნეთ ხა თუ როგორ მღერიან ეს ბავშვები. მე ვინდა გამოვა ერთი განსაკუთრებული მომენტი, რომ ეს ბავშვები არა მარტო სიმღერას ასწავლიან ამ სკოლაში, არამედ ჩვენ აი ეფესოთან დეპოსტორიში არის ესეთი სიტყვები, რომ აღიზარდნენ შვილი ჩვენი სწავლისა და მოძღვრებითა უგისათა და სიმღერასთან ერთად ჩვენ ერთად სწავლობთ საფთო ჟურნალს და სამსახური ბავშვები არიან და მე პირადად ვთქვა რომ ძალიან ბევრი რამ ვისწავლი ამ ბავშვებთან შორები და მადლობა თვითონ მასგანს აი ამ დიდი მეგობრობისათვის და ტინიკო მასწავლებელზე მინდა ვთქვა რომ რაც არ უნდა ვისაუბროთ მასზე ზოგადად ხე იცნობა ნაყოფი აი ეს ნაყოფი არის ეს ბავშვები ტინიკო მასწავლებლის და მადლობა ტინიკო ეხლა კი ჩვენს ულამაზეს ქალბატონს, ეგ ვამაყობ ქარო შემოდით სკოლაში. შემონარგარდება ხოლმე თუ თგუი თუ სწავლით თუ შეხედულებით ქალბატონ თუ ხდებით ვინ არის. ქალბატონ ნინო მოჭხწეს თქო, აბჭადეს და გიწევს რაიმე. ხო ქალბატონ ნინო ასე ისეთ პროფესიონალ ადამიანებმა ისაუბრეს, რომ მე თქვენს პროფესიონალებს რა თქმა უნდა არ შევეხები, შევეხები მხოლოდ თქვენს ამხელა შრომის მოყვარეობას და საქმისადმი ამხელა სიყვარულს. ეს არის საოცრება. ერთი წლის განმავლობაში სამჯერ კონცერტი დაგეგმოს მასწავლებლებმა და წარმოადგენს ისე, რომ ამ კონცერტს არაფერი არ აკლდეს და იყოს სავსე, რა ვიცი, ეს არის აი დიდი მიღწევა და მე მადლობ თქვენს თქვენ ამ სკოლაში ასწავლით და აქ მოვაწეობ და ძალიან ხშირად გვესმის და ვთქვებით არა მარტო კონცერტზე, არამედ საერთო წელს განმავლობაში თქვენი ფუტკარივით შრომის, აი შრომის შედეგებით და საერთოდ მიმდინარეობით ყოველთვის გვესმის ამ ბავშვების წრიალა ხმები. და ერთი მინდა გითხრათ, რომ რა დაგვრჩენია უფრო სწორად საქმეში, ეს არის ის, რომ ისურვებდი უამრავ წარმატებას, ისურვებ ჯანმრთელობას, რომ გითხრას და ბევრი ახალი თაობა აღსადგენს. ისეთი სიყვარულით, როგორც თქვენ გაქვთ, ასევე სარწმუნოები და სამშობლოს სიყვარულით, ეს კიდევ ჩაქსოვილი არის ყველაფერში. აი ამ ბავშვების მოძრაობაში, ხმაში, გამომეტყველებაში და ყველაფერში. ძალიან ლამაზი საღამო იყო. ტინიკო მასწავლებელო, დიდი მადლობა თქვენ. თავდაუზოგავად შრომო, ღირწით, მართლაც კრიალა ხმები ისმის ამ კედლებში და მხოლოდ და მხოლოდ აქ სამრევლო სკოლა მთაწმინდაში ხდება ასეთი მაღალი დონის შესრულებული სიმღერები და სხვა ღონისძიებები. დიდი მადლობა, რომ მომიწვიეთ და ასე ღირსად ჩავთვალეთ, რომ ასეთი შესანიშნავი საღამო ესმინა და მეგრძნობ ყველანაირი ქართული პატრიოტული სული. მადლობა თქვენ. და ახედან ლეგალურად ულამაზესი ქალბატონი, ჩემზე რაღაც თვეებით არის დიდი თვეები და დოიწყიან ხოლმე აი ერთად გაზრდილები, აი ერთად რომ მოდივარ მთელი ცხოვრება. ეს ქალბატონი
ძალიან კარგი ბებია, ძალიან კარგი ბებიკოა, ძალიან კარგი მეგობარია და მე არ დამყავს, მომყავს და დასაუბრებია და დამინტერესებია. ხალხო დიახ, შეიძლება ორიოდე სიტყვა შემასწავლო. აა პედაგოგია სპეციალობის გაწყვეტილი პროცესია და დიდი წლების და შრობის შედეგი და საერთოდ ძალიან შრობის მოყარია. იცით, ზერელეთ არაფერს რომ არ უდგებოდა, იმიტომ მივიღეთ ესეთი შედეგი ბავშვებთან და თვითონ კლინიკომასწავლობდა. ყველაფერში დებდა თავის გულს, თავის სიწმინდეს, თავის ისეთ ხასიათს, რომ მეგობრობა და ყველაფერი კარგი იყო მასში ჩადებული და გაზარდა საუკეთესო შვილი, ძალიან სასახელო შვილი ეყავს. ჩვენი მიმიკო და აშკარად ერთობა რომ ის ცინიკოს აღზრდილია და ცინიკოს შვილია და მადლობა აი ამ სიამოვნებისთვის რაც ამ საღამოს მივიღეთ შენ და საერთოდ მე ძალიან ვამაყობრო ცინიკოს ბავშვების მეგობარი ვარ და მისი ახლობელი ვარ ეს ყველგან მიამაყება და ახლანი და უთხრა დიდი მადლობა რომ ის არსებობს და მოგწიეთ სიამოვნება სიყვარულს და მეგობრობა აფაქ ძიოდაა აი ამა დაღაი ძალიან ბევრი მე ვაპირებდი პეტრე გრუზინსკის სალამოს მოწყობას და მინდოდა რომ ეს ცხეთა რომ ვასწავლეს ხოლმე არ ვასწავლეს მერაფერები შვილი სიმღერა რატო ვასწავლე და რატო ჩავიძი ამდეს და ბევრი სიმღერები პეტრე გრუზინსკის ფერზე დაწერილი რომ მინდოდა ეს ცხოვრში ენახათ ელექტრე მეორის გვერდით არის გასაფორმებული პატოლი პეტრე და ძალიან ბევრი ინფორმაცია მოიძიეს ამოიკითხეს, დაწერეს, წაიკითხეს, მოიპოვეს, რეჟისორებიც კი ნახეს ფილმები და ფილმებზე ხო ყოველდღე ვაბალებდი და თუ ყველა ფილმები ნახეს ეს ქართული ფილმები და ეხა წარმოიდგინეთ ხომ გაერღვიძათ ეს სიყვარული ის კარა ნახეს, ის მაიაც ბათელი ნახეს, იქ კიდევ ბევრი ქართული ფილმი ნახეს და მიხარია ბავშვებო რომ თქვენ ასე წარმატებულად ისწავლეთ წარმატებულად შეაჯამეთ და ჩააბარეთ აი ეს ჩათვლა კონცერტი გახარებულები და წარმატებულები იყავით 22 გემოდები შემაჯამებელ გაკეთილზე და ძალიან მაგარი შეხედულებები მადლობა აბა მადლობა აბა მიდი გადაიშალოთ ასე ასე ახლა მიდი ახლა მიდი ჩქარა გადაგა ნატალია რა თქვა